Camucca este tirame, orsati ani sau vari. Ara, ho, sac maud, celi interviu gamoguida. Zirita de kitrobi. Cate sa ha de biscalebaze, condașeni, ho. Ei, ho, vi picra business raime, sa si harul lui knebut, hrat, cotan, investor ta saptos recomandacia, tu ara, culevi certe, culevi, rom, ce sa zluau, tu cot, ce musa, sa musa luga de sa hadis. Așem cirebam, sac maud, seti epictimistes. Arai mi to ropin asta, ministri spoziția, eseti, romel, smut mi od momcirne, da, eseti, mecnia rom, ca sa hade pisim rauden obidan, da, im harce obidan ga om dinare, im deficiti dan ga om dinare, da, im vali structuri dan ga om dinare, romel, ce un cox me, ce un pare baro, ce un vahulos momol și condes pupune, ba, arai mega da sa hade sa hade corecție. Sita mame sa scara de arat. Isrom valis strategii, documente, ce în ortoeși. Am studiat și ce gozleva gavarciot. Ești nici nu o întemă, e tot tunța. Arul de imex. Așa cum și urma ce întui ca imeta, gulismo, corectire bolii bugete și uite-l și uite-mi atât. Procentul romel, stit că mi se ghivia. Sami coristini, tu ai cusna heori procent. Dragă-ți, tidit zurăvia ce se economie. Într-un man, iți-s ședare pe ceașră luat. Raik neba mai sis ședegebi, ishedau tower indicator, se sari sagat shadu shemusaule. Romelic aformirebs, mere sabolo jamshi imas, asad smeshem tele BMG skundi, shenam shemtkhovashi rogorc BMG tower redaktori, mere amas atirajireb informatsiis sakhit. Rasas gogita todradze da misi ofisi gadmosems, magram tavari tsqaro amis. Kho, ratkmaunda aris finansta samis. Shemosavlebs tams kho, romsas is ertsel khem. Tavari maints vaktsinatsi aris ra qualaferi. 200 milioni lari, fakti. Uqve pirlad vitsit kharjebi. Ara, pirlad vitsit chven zusti. Kho, jamuri kharjebi adretsa. Es shen adre arkhonebi. Es gaqs. Kho, diritadat vaktsinatsi, vaktsinistvis saqiro tanxebis axeldeboda. Ახლა 200 მილიონი გჭირდება ვაქცინაციისთვის, ფული არ არის პრობლემა, მთავარია მოქალაქეების ავიცრათ ესე თამამად და მთავარია მთავრობა მოახერხოს ვაქცინების დროულად. ხო, ჩამოტანა ქვეყანაში. ამასთან დაკავშირებით. ჯამში მე ვთვლი რომ აბერაფერი ხა, ქრონომეტრაჟიდან გამომდინარე მარტო ვერ ვიტყვი რომ რა იმე შეიძლებოდა უკლებოდა ეს მონაკვეთიც დღევანდელი გადაცემისთვის ძალიან საინტერესო ავარჩიეთ რეალურად, მაგრამ საუბარი გაცილებით დიდი იყო და ამისთვის. კი. არსებობს? ამისთვის არსებობს BMG და უბრალოდ მოიწონეთ, გნებავთ YouTube-ზე, გნებავთ Facebook-ზე, სადაც გნებავთ Business Media საქართველოს ვებგვერდზე, იქნება სრულად ეს ინფორმაცია, სხვა შეის ტექსტუალური ძალიან დიდი ნაწილი. Და ვიცით, ყურება დაიზარება BMG-ზე უკვე წაკითხვა შეგვიძლია. Ასე რომ გამოყვებით BMG-ზე. Თქვენი კორექტირებული ბიუჯეტი ყოველშა ემთხვევა დაახლოებით იმ გზავნილს, რაც პრემიერ-მინისტრმა გააკეთა საპარლამენტო ტრიბუნიდან, სადაც გაერთიანა თავისი რაპორტი და 10 წლიანი ხედვა. Თუ მიუყვებით გეგმას, რომელიც მან 2030 წლისთვის მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში ერთულ მოსახლეზე გაორმაგება დაისახა მიზნად, ჩემი კალკულაციით გამოვიდა ზუსტად დაახლოებით ის თანხა, რაც თქვენ ბრძანეთ წლევანდელი ბიუჯეტის კორექციიდან გამომდინარე. Ანუ 10 წლის განმავლობაში საქართველოს ეკონომიკა საშუალოდ 7-7.5% უნდა გაიზარდოს. ჩემი გათვლით, მე შეიძლება ვწდები, შემისწორეთ თუ ასეა, რომ მივიდეთ იმ ზღვრამდე, რაც ბრძანა პრემიერ-მინისტრმა. Ანუ ხო, კიდე ერთი ვარიანტია, ლარი უნდა გამოყარდეს მაშინ. ძალიან ამაზე მე ცალკე კითხოთ. Რა უნდა იყოს ფინანსთა მინისტრის აზრით, აი ზრდის ასეთი სტაბილურის დამაგენერებელი მთელი აი წლების განმავლობაში? Რა თქმა უნდა, როდესაც საუბრობთ ეს თქვათ 10 წლიან გეგმაზე და ეს არის გრძელვადიანი გეგმა, ამ ნაწილში რა თქმა უნდა, ეს თქვათ მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ის სიტუაცია, სადაც დღეს ვიმყოფებით, არამედ ის სიტუაცია, სად უნდა ვიყოთ, ეს თქვათ ხვალ. Ანუ პირობითად 3 წლის შემდეგ, 5 წლის შემდეგ და 8 წლის შემდეგ. ამ ნაწილში, ნუ რა თქმა უნდა, გარკვეულწილად საბაზისო ეფექტიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა, ხა როდესაც საუბრობთ, თქვათ, მაისის თვეში 45%-იან, ასე ვთქვათ, ზრდაზე, აქ
საბაზისო ეფექტი მნიშვნელოვან როლს თამაშობს. 45%-იანი ზრდა მაისში ასეთვისე ყველამ გავიგეთ, რატომაც იყო, მაგრამ მაინც ბოლომდე ვერ გავიგე 2019-თან შედარებით, რომელიც ძალიან კარგი იყო, თქვენ ახსენეთ ინტერვიუს დასაწყისში, რანაირად მოვახერხეთ, რანაირად მოხერხდა 21%-იანი ზრდა. ფინანსთა სამინისტრო ალბათ ჩაანალიზებდა, რის ხარჯზე დაჯდა ეს რიცხვი. Ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, ფაქტორი დაემთხვა რამაც თქვათ პოზიტიურად იმოქმედა. პირველ რიგში ეს არის თქვათ მოლოდინების და განწყობების საკითხი, როგორც ბიზნესის მხრიდან, ასევე საზოგადოების მხრიდან, რომ გამოჩნდა შესაძლებლობა, რომ ვაქცინაციის პროცესი განხორციელებულიყო. Მათ შორის ბიზნესი, რომელსაც თქვათ თავს იკავებდა გარკვეული გადაწყვეტილებების მიღების დროს, მიღებისგან, ეს მნიშვნელოვნად აისახა ეს გარემოება ბიზნესის განწყობებზე და არსებობს, როგორც ვიცი, რამდენიმე სხვა კვლევა, მათ შორის ბიზნეს ასოციაციის ფარგლებშიც კეთდება, სადაც ნათლად ჩანს, რომ ასე ვთქვათ ბიზნესის განწყობები არსებითად არის გაუნჯობესებული. Რა თქმა უნდა, გვერდზე ვერაულით პოლიტიკურ მდგომარეობას და პოლიტიკური სტაბილურობა. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანი არის ის სტიმულის პაკეტები, რომელზეც ქვეყანამ 2020 წლის განმავლობაში განახორციელა. გიორგის კითხვას რო დაუბრუნდეთ, შემდეგი 10 წელი პრემიერმა რაც კალკულაციას წორია, ხო, რაც როდესაც მოკლევადიან პროგნოზებს ვაკეთებთ და არამხოლოდ თქვა საქართველოსში, თქვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები წელს და მომავალ წელსაც საკმაოდ თქვა მაღალ ეკონომიკური ზრდის პროგნოზები კეთდება და ეს გარკვეულწილად თქვა წლევანდელ წელზე გარკვეულწილად საბაზისო ეფექტის გამო და თქვათ მომავალ წელს სადაც გარკვეულწილად იქიდან გამომდინარე ჩვენ ძალიან დიდი ეს თქვათ გები გვაქვს ტურიზმის ნაწილში და ვიცით რომ წელს ტურიზმის აღდგენა ვერ მოხდება სრულად და ანუ ჩვენი გათვლები როდესაც საუბრობთ ორნიშნა ეკონომიკურ ზრდაზე ეს დამყარებულია დაახლოებით 40-45%-იან ტურიზმის აღდგენაზე პანდემიიდან გამომდინარე ეს თქვათ შეზღუდვები არ გვექნება უკვე 2022 წელს შესაბამისად ესეც ან შესაბამისად თავის კონტრიბუციას დამატებით ახდენს საქართველოს ეკონომიკაში. როდესაც საუბრობთ ეკონომიკურ ზრდაზე, ანუ საქართველოს ეკონომიკაში ძირითადი ეს თქვათ კონტრიბუტორი ეკონომიკური ზრდის არის ექსპორტი და შესაძლებლობა იმისა, რომ თქვათ მაღალი ეკონომიკური ზრდა გქონდეს, არის ის, რომ უნდა მოხდეს ექსპორტის ზრდა ქვეყანაში და ეს იყოს მთავარი გენერატორი ქართულ ეკონომიკაში. ამ შემთხვევაში მათ შორის, თუმცა ეს უნდა ისახო შემდგომ ექსპორტის პოტენციალის დაში და სწორედ ეს მოუტანს ქვეყანას, თქვათ. ანუ ჯერ FDI და მერე ექსპორტი ევნის თუ როგორ არის? არა, ამ შემთხვევაში ეს ორი მიმართულება არ არის ის, რაც შეიძლება ერთმა მეორე ჩაანაცვლოს ან მეორე. არა, ჩაანაცვლება არა, პირიქით, რაღაცა ჯაჭვია. ეს ერთმანეთთან, ეს თქვათ, ნამდვილად ჯაჭვია, ნამდვილად ერთმანეთთან დაკავშირებული ფაქტორებია. თუმცა, ანუ ერთმანეთს ეს თქვა და არ გამაგაგა კონფლიქტი არა ერთმანეთთან კონფლიქტში ნამდვილად ჩემი კითხვა არის არ არის ქვეყანაში ისეთი ბიზნეს გარემო რომ გარისკოს უცხოელმა ინვესტორმა რაღაცა პრობლემა გვაქვს ფაქტია პირდაპირ უცხოური ინვესტიციები არის ის მიმართულება რომელიც ძალიან ჭირდება ქვეყანას და რომელთვისაც ძალიან ბევრი რამე უნდა გააკეთოს რა თქმა უნდა ქვეყანა თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ეს ვთქვათ შევაფასოთ თუ ამ მიმართულებით რა გარემოა მსოფლიოში. პირდაპირ უცხოური ინვესტიციები საკმაოდ ეს ვთქვათ შემცირების ტრენდს მიმართულებას განიცდის, როგორც განვითარებულ, ისე განვითარებულ ქვეყანაში, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს პერიოდი შესაძლებელია გაგრძელდეს დიდხანს მოზიდვის, თუმცა ამ ნაწილში სახარბიელო მდგომარეობა, მოდი რეალობას თვალები გავუსწოროთ და იქნებ აი ამ ხრივრაც აკეთებს თავრობა ამაზე ვისაუბროთ თუ არის თანდათან გროვდება ისეთი მაგალითები რაც ინვესტორს ალბათ აფიქრებინებს ღირს კი გარისკო ხა ნამახვანეს ეს თემა გამახსენდა როდესაც
potențiul investitor, romelii cei de la Badrez, arat picrops, rozegă, sacartoz, energetica și ceadus puli, esmis premier, izgans, hadeba, parlamentis, tribuni, dandrom, iciți ina premiere, bizroz, da de buli, helșecorule, bispiro, bebi, mearmom, sunt da, uțile, bladi sunt da, cadei, hedos. Cum ai rogorți investitori, rasi picrobit, ai set cu hanași, sadat cei de la Badrezega, hali premier, ihoz, dați ina premier, helșecorule, barmoit, sunt garis, cautim schoili investiții, zgaketevas. Am concretul și am trăva și investor tânăris mulă pară câteva, da, este cu atât mulă pară câteva arisis procese rodesat maximalul at câteva cu elam chiaris interesis este cu atât gatualist în eba ramdeinată cei saris șesat zlebeli. Am și am trăva și saubaria imaze rom helșecurile bata corectir des. Îm da gvarat rom es misagebi iqos investoristvisats da es misagebi iqos stvkat kvernis sakhmtsipostvisats am shemtkhovashi am shemtkhovashi gamosavali tu mokmedi premieristvis am shemtkhovashi gamosavali gamosavali anu sabolo shedegi qelo variantshi ikneba is rom es shedegi ikneba stvkat misagebi investoristvis da ar maks molodin imisa rom es tvkat investori am natsilshi raime es tvkat formi da dazaraldeba es protsesi midis am formit miutiteps imaze rom zalyam mishnolovani aris sakartveloshi utsxo pirdapir utsxouri investitsiebis ganxortsieleba da mishnolovani aris tuteul investoris sakartveloshi qopna da amat mier ganxortsielebuli investitsiebi. Qvela tipis FDI-a, tkveni azrit, tkveni ekonomikistvis misagebi da sasargeblo, tkven piradat rogor tkvit. Am etapze mevfikrob rom sakartvelos ar aks imis pupuneba rom es tvkat moaghtinos klassifikatsia an daqopa zalyan mishnolovania. Ქვეყანა არის კაპიტალის იმპორტიორი ქვეყანა და შესაბამისად პირდაპირი უცხოური ინვესტიციები და ინვესტიციების მოზიდვა არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის. Ну არიან ქვეყნები თავის თქო განვითარების ეტაპზე, როდესაც არიან კაპიტალის ექსპორტიორი, ესე თქვა. Ჯუტად მინდა დაუბრუნდი აწლიან გეგმას, იმიტომ რომ ორი მთავარი თემა გაქვს ნახსენები, ეს არის ექსპორტი და რეფორმები. რაღაც საინტერესოზე გაჩერებული, იმიტომ რომ ვცდილობ ამ გენერაციის ასე ვთქვათ, კერებს მივაგნო თქვენი დახმარებით, იმიტომ რომ ეს შეუქცევადობა მინდა გამომყვეს მე სამ ინტერვიუდან, თქვენთან საუბრიდან გამომდინარე, მიღმა იმისა, რაც განაცხადა ირაკლი ღარიბაშვილი. საქართველოს არის პატარა ქვეყანა და ნუ მოთხოვნა იმ დონეზე, ასე ვთქვათ, ვერ გაიზდება ქვეყანაში, რომ ასე ვთქვათ, ორნიშნა ეკონომიკური, ნუ მოთხოვნა ვერ იქნება თავარი კონტრიბუტორი ორნიშნა ეკონომიკური ზდის ან მაღალი ეკონომიკური ზდის, ამ შემთხვევაში საუბარია ექსპორტის მნიშვნელობაზე ეკონომიკურ ზდაში და როდესაც საუბრობთ ექსპორტის მნიშვნელობაზე ეკონომიკურ ზდაში, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ის თუ ჩვენი ექსპორტის პოტენციალის ზრდაზე რა ახდენს თავარ, ასე ვთქვათ, გავლენას და პირველ რიგში ეს არის ჩვენი სავაჭრო პარტნიორები, ხო, ვისთანაც გვაქვს სავაჭრო ურთიერთობები. Ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენი ექსპორტის ზრდაზე და შესაბამისად შემდგომ ეკონომიკურ ზრდაზე გარკვეულწილად გავლენას ახდენს ის ეკონომიკური მდგომარეობა, რომელიც არის ამ ქვეყნებში. თუ ჩვენ ავიღებთ მაგალითად 2004 წლიდან მოყოლებული საქართველოს ეკონომიკურ ზრდას და შევადარებთ საშუალო მაჩვენებელს ჩვენი არა რეგიონის, არამედ სავაჭრო პარტნიორების, რომლებთან ჩვენ სავაჭრო ურთიერთობა გვაქვს, ნახავთ, რომ დიდი სხვაობები, განსაკუთრებით ვთქვათ 2004-დან 2011 წლამდე პერიოდში არ არის დაახლოებით 0.6% პუნქტით არის განსხვავება ჩვენი ეკონომიკური ზრდასა და ჩვენ სავაჭრო პარტნიორების საშუალო ეკონომიკურ ზრდას შორის. შემდგომ იყო პერიოდი უკვე 2017 წლამდე პერიოდი, სადაც მცირედით არის ესე ვთქვათ გაზრდილი და პერიოდი 2017-2019 წელი არის ის პერიოდი,
როდესაც დაახლოებით 1.5% პუნქტით არის საქართველოს ეკონომიკა უფრო მეტად გაზრდილი ვიდრე ჩვენი სავაჭრო პარტნიორები. Ანუ ამ მიმართულებით ეს არის ერთ-ერთი, არა რა თქმა უნდა ერთადერთი, თუმცა ერთ-ერთი ინდიკატორი, რომ თუ რაღაც მნიშვნელოვანი რეფორმები არ გატარდა ქვეყანაში, შენ სავაჭრო პარტნიორებთან შედარებით ორჯერ და სამჯერ მეტი ეკონომიკური ზრდა ვერ გექნება, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ფაქტორები შენს ეკონომიკაზეც გარკვეულწილად ისახება.